სამსახურის სახელში მოხსენეს შეშოსო. მეიჩა რაფერო, ვის საპატრიციო სამულოდ? გუნდა გიორგი, გოგაშვილი სამადიძებულო. ასტორმეთ, ასტორმეთ. ასტორმეთ. აცარე, თუ ვივაგენი. თუ ვივაგენი. შენ დაბნეული ყოველგვარ ვიზია და სასაფერადო მიყვის მეჩა. გიორგი გოგაშვილი სამადიძებულო. აბა, დავიდა. დავიდა კეთილი. მერცხა დაგიმაროს მაგის შუა, შუა მარა. ხაჭირო ხალხია. ისაბელო დაგმაძები. ბაბა! ჩვენ ვერ გავყვით უჩაშია. უჩაშის ბუღუთი მწადება ვერია. ჯო კოლბაში რომ აკაცი იმას ვიზაფეს ალერჩი ტიბარა. დაასხი დაბიოებო. მოდი მე რა მე ლიქი მე რა მე. ჩამოგისხო მე.